Sanctions მორიგ ტალღა შტატებიდან ნაფასებენ ვაშინგტონში. ამერიკელი ექსპერტები განმარტავენ, რომ ეს ნაბიჯი ამერიკა-საქართველოს შორის ურთიერთობების მკვეთრი გაუარესების ნიშანია და ეს ყველაფერი შესაძლოა ერთგვარ წინა საარჩევნო გაფრთხილებადაც აღიქმებოდეს. ექსპერტებს ამერიკის ხმის ჟურნალისტი მარია მუგრეხელიძე ესაუბრა. მნიშვნელოვანი გაუარესება ამერიკა-საქართველოს ურთიერთობებში. ასე აფასებენ ამერიკელი ექსპერტები ამერიკის ხმასთან საუბარში, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტისა და ამერიკის ხაზინის გადაწყვეტილებას სანქციების დაწესებასთან დაკავშირებით. დევიდ კრამერი, რომელიც თავად იყო ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანი, ჩვენთან საუბარში განმარტავს, თუ რა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს სანქციებს, რომელიც სულ ახლახანს დაუწესეს საქართველოს მთავრობის წევრებს. ხაზინა საქმეში ერთვება, როდესაც ფინანსური სანქციები წესდება. აქამდე სანქციებში მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტი იყო ჩართული და ის ვიზებს ეხებოდა. ახლა კი 4 ინდივიდუალურ პირს ფინანსური სანქციები დაუწესეს. 60 კი სავიზო შეზღუდვები. ეს ამერიკის მთავრობის მიერ მიღებული ზომების მკვეთრი ესკალაციაა. კიდევ ერთი ექსპერტი და გამოცდილი დიპლომატი დენიელ ფრიდი ამბობს, რომ ამერიკის ეს გადაწყვეტილება საქართველოს მთავრობის ქართული ოცნების მიერ გადადგმული ნაბიჯების პასუხია. იგივე სადასტურებს კრამერიც. ფრიდი და კრამერი ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ამერიკამ ბევრჯერ სცადა საქართველოს მთავრობის გაფრთხილება, რომ ქართულ ოცნებას მათ არაერთხელ უთხრეს, რომ პარტია და ქვეყანა არადემოკრატიული, არასწორი გზით მიდიოდა, თუმცა მათ არ შეისმინეს, ასე ვთქვათ, თავისი დასავლელი პარტნიორის შეგონებები და სანქციები ახლა სწორედ აი ამ ქმედებების პასუხია. ამერიკის მთავრობა საქართველოს ხელისუფლებას უკვე დიდი ხანია აფრთხილებს, რომ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობები საქართველოს დემოკრატიაზე, მის თავისუფლებასა და სამოქალაქო საზოგადოებაზეა დაფუძნებული. ამერიკა არც მაშინ იყო კმაყოფილი, როდესაც 2007 წელს სააკაშვილი ხალხს არასწორად ექცეოდა. ასე რომ ეს პარტიის წინააღმდეგ ნაბიჯი არაა. მაგრამ როგორც ჩანს, ქართული ოცნების მთავრობა უფრო შორს წავიდა და სამოქალაქო საზოგადოებაზე ზეწოლას ახდენს. პასუხისმგებლობა ახლანდელ სიტუაციაზე ქართულ ოცნებას, მთავრობას და ბიძინა ივანიშვილს ეკისრება. მათ მიყავთ საქართველო არასწორი გზით. საუბრობენ გლობალური ომის პარტიაზე, ოპოზიციის აკრძალვაზე. მათ მიიღეს რუსული სტილის კანონი NGO-ების წინააღმდეგ. ებრძვიან LGBT თემს. ასე რომ ამერიკა უბრალოდ ამას და ამერიკაზე თავდასხმას პასუხობს. ამბობს, რომ ეს საკმარისია. კიდევ ერთი ყოფილი დიპლომატი, უილიამ კორტნი, რომელიც საქართველოს ძალიან კარგად იცნობს, ამბობს, რომ ახლა საქართველო ამერიკის ურთიერთობები ამერიკა ბელარუსის ურთიერთობებს გავს, საქართველოს მთავრობას, ლუკაშენკოს მთავრობას ადარებს და ამბობს, რომ სამწუხაროდ ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის საკმაოდ მწვავდება. ექსპერტები ჩვენთან საუბარში ასევე არ გამორიცხავენ სამომავლოდ კიდევ დამატებითი სანქციების დაწესებასაც. ყოფილ საბჭოთა ქვეყნებში მხოლოდ ალექსანდრ ლუკაშენკოსა და ბელარუსს შევადარებდი ახლანდელ სიტუაციას. მაგრამ ახლანდელი საქართველოს ლიდერები უფრო მტრულად არიან განწყობილი დასავლეთის, ევროპისა და ამერიკისადმი. ამიტომ შეშფოთებული ვარ ადამიანების უფლებების დარღვევის გამო და იმის გამოც, რომ ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები შესაძლოა გააღალბონ. შესაძლოა, რომ ამერიკის მთავრობამ ივანიშვილის დასანქცირება არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის შემოინახოს. იმ შემთხვევისთვის, თუ არჩევნებთან დაკავშირებული პრობლემები იქნება, თუ ქართული ოცნება ოპოზიციას აკრძალავს, ან ოპოზიციონერი დეპუტატების გადაყენებას გადაწყვეტს. მაყურებელს შევახსენებ, რომ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა ორშაბათ 16 სექტემბერს საქართველოს მთავრობის დამატებით 60 წევრს დაუწესა სავიზო შეზღუდვები. გარდა ამისა, ამერიკის ხაზინამ კიდევ 4 პირს დაუწესა სანქციები. ეს არის პირველი შემთხვევა ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც საქართველოს მთავრობამ ეგრეთ წოდებული უცხოეთის აგენტების კანონის ინიცირება და მისი მიღების გადაწყვეტილება მიიღო, რაც ამერიკის მიერ დაწესებულ შეზღუდვებში სახელმწიფო ხაზინა ჩაერთო.